სულ ცოტა ხნის წინ ირინა შეიკი ნიუ-იორკის ქუჩებში წითელი ატლასის კაბით შენიშნეს. ახლა კი ვარსკვლავი ფალკონერის მაღაზიის გახსნაზე იმყოფებოდა, სადაც უკვე შავი კლასიკური კაბა მოირგო. მაღაზიის გახსნაზე რუსი მოდელი ჯიჯი ჰადიდის ყოფილ შეყვარებულ ტაილერ კამერონთან ერთად იმყოფებოდა. ვარსკვლავები წითელ ხალიჩაზე ერთად პოზირებდნენ და ეტყობოდათ, რომ ერთად დროის გატარება საოცრად სიამოვნებდათ. Shakira Twitter-ze video gamoakveqna, romelshit tsnobili amerikuli jgupis simgheras Basket Case asrulebs. Kolumbieli momgherlis postma sotsialuri kseli daipqro. Tsnobistvis amerikuli punk rock jgupis kompozitsia 1994 tsels gamovida. Is bendis rigit mesame albomshia shesuli. Ბოლო რამდენიმე დღეა ეპატაჟური ლეიდი გაგა კვლავ საზოგადოების ყურადღების ეპიცენტრშია. ამჯერად ის ყურადღების ცენტრში არა თავისი არაორდინალური სტილის წყალობით, არამედ სცენიდან გადავარდნის გამო მოექცა. კონცერტის შემდეგ კი ვარსკვლავმა ფოტოები გაგვიზიარა, სადაც ის ყინულის აბაზანაში ნებივრობს. ყინულის აბაზანა 5-10 წუთი, ცხელი აბაზანა 20 წუთი, წერს ვარსკვლავი თავის ინსტაგრამ გვერდზე. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ ლეიდი გაგა ლას ვეგასში გამართული შოუს მსვლელობის დროს სცენიდან გადავარდა. მან სცენაზე გულშემატკივარი ამოიყვანა, შემდეგ კი მას შეახდა მამაკაცმა წონასწორობა, დაკარგა და სცენიდან გადავარდა. საბედნიეროდ არც მომღერალი და არც მისი გულშემატკივარი არ დაშავებულან.